გამარჯობათ, მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი გახლავართ. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ბატონი ტარიელ კიპაროიძე, საქართველოს დამსახურებული არქიტექტორ რესტავრატორი. ისე მოხდა, რომ რაღაც შეფერხება საპატიო მიზეზი აქვს ბატონ ტარიელს და რამდენიმე წუთით აგვიანდება მოსვლა. ჩვენც ამიტომ გვიან ჩავრთეთ ჩემი გადაცემა პირდაპირ ეთერში, ამისთვის გიხდით ბოდიშს. მე ბატონ ტარიელის მოსვლამდე მოგახსენებს დაახლოებით რაზე გვინდა დღეს ვისაუბროთ. არქიტექტორ რესტავრატორებისთვის, პედაგოგებისთვის, არქიტექტორებისთვის და ქართული კულტურული მემკვიდრეობით დაინტერესებული მკვლევარებისთვის, ისტორიკოსებისთვის ორი შესანიშნავი სახელმძღვანელო, ორი წიგნი გადაითარგმნა და გამოიცა ქართულად. ამ წიგნების წარდგენა გვინდა დღევანდელ გადაცემაში. ერთი გახლავთ აია სოფიის ტაძრის აღმშენებლობა, რომლის წარდგენა მოეწყო 6 სექტემბერს კულტურის სამინისტროში და მანამდე გამოიცა ვიტრუვიუსი. ამ წიგნის წარდგენაც კულტურის სამინისტროში მოხდა მანამდე. მე ნაწილობრივ წავიკითხე ეს წიგნი, აღფრთოვანებული და ვისურვებდი, რომ ყველა ოჯახში ყოფილიყო ეს წიგნი, ყველა მშენებელმა წაიკითხოს, ყველა არქიტექტორმა, ყველა რესტავრატორმა. ძველი თაობის არქიტექტორ რესტავრატორი, მე მგონი, ყველა გაცნობილია რუსულ ენაზე ამ წიგნს და ქართულად პირველად გამოიცა. საუკუნეების წინანდელი წიგნებია, რომლებიც ხელნაწერების სახით მოვიდა ჩვენს დრომდე და მერე რუსულიდან მოითარგმნა ქართულად. ვიტრუვიუსი, ხოლო აია სოფიის ტაძრის აღმშენებლობა ბერძნულიდან. ამაზე უფრო დეტალურად იმედია მალე მოვა ბატონი ტარიელი და თვითონ გიამბობთ. ასევე დღევანდელ გადაცემაში ძალიან მინდა ვისაუბროთ გადახურვის პრობლემაზე, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ჩვენთან საქართველოში და ალბათ არამხოლოდ აქ. ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა გადახურვა, იქიდან ჩნდება მერე მთელი კასკადი პრობლემების. თუ ფერწერა, თქვათ, ტაძარში ფერწერას შეიძლება შეუქცევადი ხასიათი ქონდეს დაზიანებას და თუ გადახურვა მოწესრიგდება და საიმედო მყარი გადახურვა ექნება, მერე დანარჩენი პრობლემები, რაც გადახურვიდან გაჩნდა, მალე აღმოიფხვრება და უფრო დიდხანს და მყარად იდგება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. ბატონ ტარიელი მოგზანდა და მალე უფრო საინტერესოდ და უფრო დეტალურად გიამბობთ იმ საკითხებზე, რომელიც მასთან ერთად მე წინასწარ განსაზღვრე. ნარიყალას რესტავრაციის პროექტის ავტორი, ხელმძღვანელი გახლავთ კიდევ ბატონი ტარიელ კიპაროიძე. მეორედ ხდება მისი ხელმძღვანელობით ნარიყალას რესტავრაცია. ამაზეც ძალიან მინდა ვისაუბროთ. ძველი მეთოდით ხდება ნარიყალას ციხესიმაგრის აღდგენა ამჯერად. შუა საუკუნეების მეთოდს გამოიყენებენ და იმით აღადგენენ. და ამ წიგნებშიც არის საუბარი იმაზე, ბუნებრივია, როგორი მეთოდით ხდებოდა რესტავრაცია ადრე და იმ ძველი მეთოდებიდან რისი გამოყენება მოხდება ახლა. მოგზანდა ბატონი ტარიელი. ბატონ ტარიელ, დღევანდელი გადაცემა მე უკვე წარგადგინეთ და ვთქვი, რომ საპატიო მიზეზი ჰქონდა და ამიტომ დაგაგვიანდათ. მე მინდა დღევანდელი გადაცემა დავიწყოთ აია სოფიის ტაძრის აღმშენებლობა. აი ასეთი წიგნი სულ ახლახანს გამოიქცა და თქვენ ვძანდებით ამ გამოცემის სამეცნიერო რედაქტორი, იდეის ავტორი და თუ შეიძლება მაყურებელს რომ მოთხრათ ამ წიგნის მნიშვნელობაზე, რითია ის მნიშვნელოვანი, ვის წაადგება, ვის გამოადგება ძეგლების რესტავრაციის დროს და რატომ შეაჩერეთ არჩევანი ამ წიგნზე, რატომ დახარჯეთ ფინანსები, დრო, ენერგია, კულტურის სამინისტრომ დააფინანსა, რატო ეს და არა სხვა.
და ტელეფონი რო გამორთოთ თუ შეიძლება. Там я висауброт, მე მანამდე მაყურებელს ვეტყვი, რომ მე გახდით ამ ციგნის წარდგენაზე კულტურის სამინისტროში ბატონ მატარიალმა მიმიწია და მსგავსი აკადემიური ინფორმაციული და მომავალზე ორიენტირებული მომავლისთვის სასარგებლო წარდგენა და ღონისძიება, რომელზეც აი დიდი სიამოვნებით ვიჯექი და უსმენდი, თითქმის 2 საათი გაგრძელდა და წიგნი წარმოვიდგენია რა იქნება, მე მხოლოდ წინა სიტყვაობის წაკითხვა შევწელი. რატომ გააკეთეთ არჩევანი ამ წიგნზე და არა სხვაზე? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. წიგნის გამოცემის იდეა დაიბადა იმის გამო, რომ სარესტავრაციო საქმიანობაში დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად იმ ეპოქას, რომელ ეპოქაშიც ესა თუ ის კულტურის ძეგლი წარმოიქმნა. თავშივე უნდა ვთქვა, რომ აია სოფია, სახელგანთქმული, მსოფლიოს სახელგანთქმული ტაძარი და ჩვენი საამაყო მცხეთის ჯვარი ერთდროულად ერთ ეპოქაში არის აგებული. შემორჩენილი არის აია სოფიას შესახებ ტრაქტატი, თუ როგორ შენდებოდა აია სოფიას ტაძარი. დეტალურად იქ სოციალური საკითხებიც არის და წმინდა არქიტექტურული, რა თქმა უნდა, სამშენებლო და სხვადასხვა. აი ამგვარი ტრაქტატების ცოდნა რესტავრატორებს, რომლებიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვაში წამყვან როლს თამაშობენ, მნიშვნელოვანია, უნდა ჰქონდეთ აი ეს ცნობები ამგვარი ნაწარმოებებიდან. ტრაქტატი ასახავს მას მეექვსე მეშვიდე საუკუნეების მშენებლობის პროცესს. ანალოგიური მშენებლობის პროცესი გახლდათ მცხეთის ჯვარზეც. არსებითად საერთოდ სამშენებლო პოლიგონი ადრე ფეოდალური ხანის, ნებათ განვითარებული ფეოდალური ხანის სამშენებლო პოლიგონი, არსებითად მე-19 საუკუნემდე უცვლელი იყო. ისე რომ ანუ მეთოდები არ იცვლებოდა, ამის თქმა მეთოდები. მეთოდები იყო ერთგვარი, მითუმეტეს ბიზანტიურ სამყაროში. ჩვენ მოიხსენებათ ბიზანტიური სამყაროს წარმომადგენლები ვიყავით. ამ წიგნის, ამ ტრაქტატის თარგმანით ჩვენ გვაქვს საშუალება გავაცნოთ მკითხველს იმ დროის, ესე იგი ადრეფეოდალური ხანის მშენებლობის პროცესები, რომელიც უეჭველად წაადგება ჩვენს სარესტავრაციო საქმეს. მთავარი კი ისაა რომ მე-11 საუკუნეში ქართულად არის ნათარგმნი აია სოფიას მშენებლობის ტრაქტატი. ესე იგი, როგორი მაღალგანვითარებული ქვეყანა უნდა ყოფილიყო, რომ სამშენებლო ტრაქტატებიც კი ითარგმნებოდა სპეციფიკური ხასიათის ნაწარმოებები. რა მაშინდელი საქართველო, მე-11 საუკუნეა. ჩვენამდე მოაღწია ამ ტრაქტატმა, რომელიც 40 წლის წინ გამოიცა კიდეც აღმოსავლეთ მცოდნეობის ინსტიტუტის და მეცნიერ მუშაკის ოლგა ბერიძის მიერ. იყო უკვე ბიბლიოგრაფიული იშვიათობა ეს. ოღონდ თანამედროვე ენაზე გამოიცა. არა, ის ძველი ქართულ ენაზე, როგორც იყო დაბეჭდილი, როგორც ჩვენამდე მოაღწია,
ქართველ მემატიანის მიერ მე-11 საუკუნეში, მე-12 საუკუნის მიჯნა ასე თარიღდება. როგორც დაიწერა, მაშინ გადაიწერა რა, გადამწერის მიერ ისეთი ძველ ქართულით ნათარგმნი. ჩვენ მიზნა დავისახეთ მინისტრის კაბინეტთან კალბატონთიას ინიციატივით, რომ ამგვარი ნაწარმოებები გამოვცეთ, რომელიც წაადგება როგორც უმაღლეს სასწავლებლებში სტუდენტებს, ასევე სპეციალისტებს, ვინც მუშაობენ. ესე იგი, მშენებლებს, არქიტექტორებს და არქიტექტორ-რესტავრატორებს. დიახ. კიდევ ისტორიკოსებს. ხელოვნებაცოდნეებს. რა თქმა უნდა, ხელოვნებაცოდნეებსაც. ენათმეცნიერული კუთხითაც დიდად საინტერესო, მაგრამ ჩვენი ძირითადი მიზანი, რა თქმა უნდა, ჩვენი ეს კუთხე კულტურული მემკვიდრეობის დაცვა აღდგენისათვის ზრუნავდით ამ ციგნის გამოცემის დროს. ფიქრობდით, რომ სწორედ წარდგებოდა ეს ციგნი დადებითად. ეხლა ნახეთ, საკმარისი არ არის მხოლოდ ერთ წყაროზე დაყრდნობით დაუშვათ, იქ მოთხრობილი არის თქვათ კირდუღაბის შექმნის შესახებ. როგორ უნდა შექმნილიყო კირდუღაბი, მტკიცე კირდუღაბი. საკმარისი არ არის ერთი წყარო. უნდა შედარებული იყოს სხვა წყაროებთან. ამიტომ გადაწყდა ჩვენ რჩეველთა საბჭო გახლდათ იმთავითვე კულტურის სამინისტროში შექმნილი, გადაწყდა, რომ ითარგმნოს უფრო მნიშვნელ, უფრო ადრინდელი, ვიდრე ეს მე-11 საუკუნეა. უფრო ძველი. ქალბატონმა ოლგა ბერიძემ რომ გამოცა. ოლგა ბერიძემ გამოცა 40 წლის წინ. მაგრამ ჩვენ ეხლა ვათარგმნინეთ. То ისე კარგად გამოიყურება ქალბატონი ოლგა 40 წლის ასე წარგავს, ხო? წარგავს. ხოდა თარგმნა უფრო ძველი ითარგმნა. თარგმნა, ესე იგი, თარგმნა მე-9 საუკუნის ტრაქტატი, გასაკვირველია აია სოფიას შესახებ, გვანცაკოპლატაძემ. ეს გახლავთ ბიზანტინსტი გამოჩენილი, რომელმაც მას დაგვიდო ეს თარგმანი არაჩვეულებრივად მაღალ და მე გავიგე, რომ ბატონი შალვა ამირანაშვილის სტუდენტი იყო ქალბატონი ქვანცა. დიახ, როგორც ვიცი. კი. და აი ეს ორი ტრაქტატი სხვადასხვა დროის ტრაქტატი ერთია, მაგრამ სხვადასხვა დროში შექმნილი, მე-9 საუკუნეში შექმნილი, ესე იგი 1200 წლის წინანდელი, ძველ ბერძნული ენიდან, უკვე დღეს თარგმნილი 21 საუკუნეში. ჩვენ ვეძახით მაგას გვანცასეული თარგმანი. და მე-11 საუკუნისა ქართველი მემატიანის მიერ თარგმნილი ძველ ქართულ ენაზე. აი ეს ორი თარგმანი აია სოფიას აღმშენებლობის შესახებ ამ ციგნში გაერთიანდა. და ერთმანეთის გვერდით არის ეს დადებული. შეუძლია ნებისმიერ მკვლევარს რომ შეადაროს ეს ენობრივი თვალსაზრისით იქნება თუ სამშენებლო ტერმინოლოგიის თვალსაზრისით იქნება თუ სხვა კუთხით ნებისმიერი, მზად არის რომ მას იხემძღვანელოს ძალიან მარტივად. ბატონ ნოტარიელ, ამ წიგნში თუ არის, ჯერ შეიძლება ვინმე ეს დაინტერესოს და მომდეს იყიდოს, შეიძინოს, თუ იყიდება სადმე აი ეს წიგნი? ეს წიგნი არის სასაჩუქრე წიგნი, ძირითადად გამიზნული. მადლობა რომ მე მაჩუქეთ. სიცოცხლე. ძირითადად არის გამიზნული სტუდენტებისათვის. ეხლაც 3-4 დღის წინ, როდესაც პრეზენტაცია გამართა, ერთი 100 წალის ეგზემპლარი მიიღეს სტუდენტებმა, პროფესორ მასწავლებლებმა და ყველა დაინტერესებულმა პირებმა. და საერთოდ ვისაც ინტერესი აქვს რომ გაეცნოს ამ ციკლს, კულტურის სამინისტროს კარიერია, მოგზანდეს, თავის მონაცემებს დატოვებს და მიიღებს საჩუქრად
Арамар тоам цикс, შეიძლება სხვა цикнит, витрувиусит შეიძლება ასეთი адре გამოცემული ჩვენს მიერ. Ერთ სიტყვით, აი კონკრეტულად შემიძლია დავასახელო მაგალითად კირის დუღაბის დამზადება. Კირის, რომელიც ყველაზე ესეთი თუ შეიძლება ასე ითქვას მткиვნეული სამშენებლო მასალა რესტავრაციაში. Კიუნეული თვალსაზრისით რომ ერთი რეცეპტი არ აქვს. Აქ კი ამ ტრაქტატში მოცემული არის ზედმიწევნით. Როგორ უნდა დამზადდეს კირდუღაბი? აი და რა იკვეთება თქვენი აზრით? ხო, ამხელა პრაქტიკული გამოცდილება გაქვთ. ჩვენი ციხე დარბაზები, ტაძრები იმ მეთოდით არის აშენებული. კირდუღაბი ისია გაკეთებული, როგორც ამ წიგნშია წარმოდგენილი. კარგი შეკითხვა. Როგორც ამ წიგნშია ნათქვაბი, რეცეპტი, ძირითა ყველა ინგრედიენტი, 4 ინგრედიენტია, ისეთივია მოცემული ამ აია სოფიას ტრაქტატში, როგორცაც ჩვენთან იყენებთ. Ანუ კვლევა ჩაატარეთ და აქედან იცით თუ რაზე დაყნობით. ეს ცნობილია, ეს ამას დღესაც ყველა მიმართავს აი ამ კომპონენტებს. Მაგრამ არის ერთი კომპონენტი, რომელსაც არ ხმარობდნენ დღემდე. საქართველოში. ეს გახლავთ, ბატონო? საქართველოში არ ხმარობდნენ დღემდე. ხო, საქართველოში არ ხმარობდნენ. ეს გახლავთ ქერის და ძეწნის ქერქის ნახარში. მაგრამ არის განსხვავება მე-11 საუკუნის ჩვენ ხელნაწერსა და მე-19 საუკუნის ხელნაწერს შორის. იქ ორივეთგან არის კირდუღაბის მიმართულება. დიახ, დიახ. იქ ორივეთგან ამითებული, რომ წყლის მაგიერ იხმარეთო ქერისა და ძეწნის ქერქის ნახარში. ნელტფილი პირდაპირ არის მითებული, ნელტფილი. წებოის მსგავსად. წებოვანი. მართლა წებოვანია, ძალიან წებოვანი არის ეს ჩვენ ექსპერიმენტები, რა თქმა უნდა, ჩავატარე. ხოლო ერთი ნიუანსი განსხვავება. მე-19 საუკუნის გვანცასეულ თარგმანში, რაც ჩვენ თარგმნით ყველაზე უადრეში, ნათქვამია ქერისა და თელის ქერქის ნახარშიო. დიახ. ერთიც და მეორეც, როგორც ძეწნის ქერქი, ისევე ქერის იმისი, თელის ქერქი, ორივე მოხარში შედეგად არის აგრეთვე წებოვანი. და რა თქმა უნდა, ქერის ნახარში წებოვანია, რომელიც კირის შეკრას და გამტკიცებას ძლიერ უწყობს ხელს. ცნობილია, რომ დღესაც მაგალითად ჩვეულებრივ ოსტატები, რომლებიც მუშაობენ ამ საცხოვრებელ სახლებში, დაუშვათ არ რესტავრაციაზე, წებოს ურევენ. ისე მოყარეს ქიმიური წებო. ეგრეთ წოდებული პევეას რომ ეძახიან. დიახ. ის არის ქიმიური და ეს არის ორგანული. ჩვეულებრივი ყოველგვარი ჩვენზე უარყოფითი ეს ახლა. ყოველგვარი ის რა ქვია მინარევების გარეშე. ქიმია აბსოლუტურად გამორიცხულია ამ აია სოფიას რეცეპტის. ეს მეთოდი კირდუღაბის, აი ამ მეთოდით თუ გიმუშავეთ რომელიმე, თუ ეხლაპირებ თუ როგორ არის არქიტექტორ რესტავრატორ. გეტყვით აგენ. მე ვიცი რომ ქციაში მაგალითად იმითი კვერცხის ცილით აღადგინეს. ხო, კვერცხის ცილით არსა დადასტურებული წერილობით იქ რომ კვერცხის ცილას ხმარობდნენ, არსად ეს არ შეხვედრია. ლაბორატორიულად დადასტურებული? არ არის, არც ლაბორატორიულად არ არის. ხოლოდ გამოცემული კვერცხის ცილა იყოს გამოყენებული. ხოლო აი ეს მცენარეული კი, მაგალითად აი გელათის და ნალესობა ეკვდერებში პირდაპირ იქ არის ისე რა ქერის თუ
რომელიღაცა მართლოვანი კულტურის მართლები ის, მართლები. მართლები კი არ არის დარჩენილი, ბუდეები. მართლები დაიშალა და დარჩენილია თვალნათლივი ჩანს ეს. ამ შეუერაღებელი თვალი შეიძლება ნახოს ნებისმიერ ადამიანმა, აი ეს რა ქვია გელათის ეგდერში. თქვენ წიგნის წარდგენაზე ისაუბრეთ, რომ უნდა მოხდეს ამის როგორც წესი, უნდა დაამკვიდროთ ამ მეთოდით აღადგინონ ჩვენი ძეგლები, როცა პრობლემა შეექმნებათ, ხო? ესე თქვენ. აი გითხრათ, მაგის შეიძლება საინტერესო კითხვა. საქართველოში მოღვაწეობს გამოჩენილი მშენებელი კონსტრუქტორია ზურაბ ოქროშიძე. რომელიც სამების კონსტრუქტორია და სხვადასხვა დიდი სამების დიახ. მას ჩვენი საბჭოს წევრია, კულტურული მემკვიდრეობის საბჭოს წევრია და ერთხელ ასეთი საკითხი დააყენა, რომ უნდა ეს რაღაცა სახელმწიფო დონეზე უნდა გადაწყდეს და რაღაც სტანდარტი უნდა იყოს კირის კირდუღავის შედგენის და არ შეიძლება ყველამ როგორც მიაჩნია, ხო, ისე ზოგი ცემენტს იყენებს, ხო? სამწუხაროდ. ცემენტს ახლა ძალიან იშვიათად ვიღაცამ სადღაც გამოიყენონ, სადაც მითუმეტეს, სადაც ფრესკული მხატვრობა წარმოუდგენელია. ეს ყველა მიცის, ანბანია, ეს არის ელემენტარული. ბოლო წლებში მე მინახავს ცემენტი. ცემენტი? სადაც მხატვრობა იქ არის აკრძალული პირდაპირ. და მხატვრობა სადაც არ არის, იქაც არ შეიძლება, მაგრამ მხატვრობა სადაც არ არის დაუშვათ ფუნდამენტებში, ასეთ ადგილებში კიდე შესაძლებელია გამოყენებული იქნეს. რა თქმა უნდა, აუთენტური ჯობია. ბატონ ტარილ, აი ამ მეთოდს რო გამოიყენებს კირდუღავს, იმ შუა საუკუნეების მეთოდით მშენებელი, რესტავრატორი, იქ ცემენტი აღარ უნდა გააკარო არსად, ხო? ცემენტის როლს ასრულებს ეს ქერი და თქვა ცხელა. ეს წყლის ცემენტის გამკვრივებისა, სიმკვრივეს აძლევს, რა თქმა უნდა, სიმკვრივეს აძლევს. ეს მაშინვე აი წებო ცემენტებს რო იყენებენ კიდე და ქაფ ბეტონებს და რაღაცებს, ხო? ამის ნაცვლად აი ეს სითხე ამ შემკროლის როლს ასრულებს. საერთოდ მამაპაპური მეთოდით გაკეთებული. ხო, საერთოდ იმის წყალი არის გამოყენებული, ეხლაც აი იყენებენ ცემენტის მაგალითად როდესაც ხდება დუღაბის შექმნა, მაშინ ჩოლებრივ წყალს ხმარობენ. იმიტომ რომ იმ ცემენტს აქვს თავისი შემადგენლობა ისეთი გამკვრივებისა, რომელსაც არ ჭირდება ის რა ქვია მეტი სიმკვრივე, მაგრამ ზოგჯერ უმატებენ წებოს, რომ უფრო მკვრივი იყოს, უფრო ჩქარა და დაჩქარდეს რეაქცია და აი ასე ამ მიზეზით. ხო და ჩვეულებრივ წყალს ხმარობენ კირდუღავის მოსამზადებლად. ეხლა იმ მასალაზე, რომელიც აპრობირებული არის ევროპის მიერ, უშად იტალიური ის არის ჩამქრალი კირი, იმაზე ხმარობენ სწორედ აი მას. ხო და წყალს და ეს ტრაქტატის მიხედვით რომ ხდება ამ ქერისა და ძეწნის ნახარში შერევა ამ სხვა კომპონენტებისა, ეს არ მოქმნის იმ თავითვე სამუშაოთაც არ არის სირთულეს არ წარმოადგენს, ეგრეთ წოდებული ოსტატები ეძახიან ლაბასალ, ესეთი მოქნილია უფრო, პლასტიკურია უფრო და რაც თავარია კურისტიმ კრუე ახასიათებს. ბატონ ტარილ, აი ამ წიგნში აია სოფიის ტაძრის აღმშენებლობა, თუ წერია გადახურვის შესახებ რაიმე, როგორ მოხდა აია სოფიას გადახურვა, თუ წერია უბრალოდ. მე ჯერ არ წამიკითხავს, ვერ მოვასწარი და ამიტომ გეკითხებით. შემდეგი კითხვები მაქვს გადახურვის პრობლემებზე და აქ თუ წერია რაიმე.
გადახურვის შესახებ რით იხურებოდა, ამაზე პირდაპირ არ არის ნახვა. მეთოდებზე რითიც გადაიხურა, არ ვიცი მე. არის, არის, როგორ არა. როგორ არა. მაგ მოთხრობილი არის წიგნში, როგორ აშენდა პირველი, მერე ის დაინგრა, ეს ზოგი მიაკუთვნებს ამას ლეგენდებს, ზოგი ზოგს მიაჩნია, რომ ეს არის ჭეშმარიტება. არის მოთხრობილი გადახურვების თაობაზე, მაგრამ აი ეს კონკრეტული კონკრეტიკა არ არის საკმოცემული, მაგრამ აი დუღაბზე კი დაწვრილებით არის მოცემული. აი თუ გნებავთ თქვენს ნებართვით, მე წავიკითხავ კიდეც, ძნელ ის რთული გასაგები არ არის, ძველ ქართულია, მაგრამ რთული არ არის. კი, კარგად. აი როგორ პირდაპირ მე-11 საუკუნის ქართულ ხელნაწერში ნათქვამი და დადგნა ქვაბნი დიდნი აგბობდა, ესე იგი ხარშავდა ქერსა და ნაგბობითა მით ზავებდა კირსა, ქვიშასა თანა, კეცისასა ნაცვლა წყლისა. კეცი რა არის? კეცი არის დაფქნილი აგური და კრამიტი, მისი ნარევი, წვრილად დაფქნილი. ეს ცნობილია, რომ ძლიერ განამტკიცებს კირდუღაბს. ხო და აი ამ იმას რატომ ხმარობს ნაცვლად წყლისა, იქვე განმარტავს, რამე თუ მალიად შემყოფელი არს წებოის სახედ. და ეგრეთვე ძეწნისა ხისა ქერქსა აგბობდეს, ხარშავდეს, ესე იგი ქვაბითა ქერსა თანა საზავებელად კირისა და იქმოდეს, მერე რით ამუშავებენ ამას, რკინის კეტებით ურევენ და ასე შემდეგ. აი ეს პირდაპირ არის, ხო? აქვე არის კომპლატაციული თარგმანიც, მე ახლა იმას აღარ გავაგრძელებ, სადაც ნათქვამია, რომ ძეწნის ნაცვლად, ძეწნის ქერქის ნაცვლად არის ჰოთელის ქერქი. ისე რომ ეს სამშენებლო მასალებზე, ქვის გამოყენებაზე, აგურის გამოყენებაზე, ამაზე კი დიდი ისა საინტერესო პასაჟებია ხელნაწერში მოცემული. ბატონ დარიელ, მე მინდა კითხოთ უკვე გადახურვის პრობლემაზე, რაც ჩემი აზრით და მე ერთადერთი არ ვარ, ბუნებრივია, ძირითადი პრობლემაა ჩვენი ძეგლების, ციხე-კოშკების, სახლების, ტაძრების და მე ასევე ძახი, შხამიანი არხები ამკვიდრებენ აზრს თავიანთი, რა ვიცი, სპეციალისტებით, რომ აი წულუკიანი სამინისტრო როგორ აზიანებს ჩვენამდე უნებლად მოღწეულ ძეგლებს. და ერთ-ერთი ასეთი ძეგლი, რაზეც ხმაური ქონდა დატეხილი, იყო ტიმოთე სუბანი, რომელიც გადაიხურა სპილენძით. მე მაყურებლისთვის და მსმენელისთვის არ მითქვამს, რომ ბატონი ტარიელ კიპაროიძე გახლავთ, გარდა ამისა, რომ არის საქართველოს დამსახურებული არქიტექტორი, რესტავრატორი, ამავდროულად გახლავთ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მთავარი არქიტექტორ რესტავრატორი და ათითებენ სამინისტროსკენ, ათითებენ სააგენტოსკენ, რომ აი უნებლად მოვიდა პირვანდელი სახით და თქვენ სახეს, როცა აი ესეთი რა ქვია, უტრირებას უკეთებენ, უნებლად მოვიდა, ნეტა უნებლად მოსულიყო, ნეტა უნებლად, იგივე ტიმოთე სუბანი, რამდენი პროცენტია და შენ უნებლად როგორ მოვიდა? უნებლად არ მოვიდა, მაგრამ გაფრთხილება უნდა რასაკვირველი, მაგრამ თქმა იმისა, რომ უნებლად სპილენძს რატომ ტრობენ ისინი? აი რატო ერთჩიან სპილენძის გადახურვას? მე მაინტერესებს, მე როგორც ხვდები ახლა გადაცემის დასრულებამდე, ყველა იმ თემაზე ვეღარ ვასრებ საუბარს, რაზეც გვინდოდა, იმიტომ რომ გვიან დავიწყეთ და რომ დავიწყეთ დიდი დრო, სანამ თქვენ მოგძანდებოდით, მე ვისაუბრე? უსარგებლოდ, არაუშავს ეს ჩემი საუბარი, არაფერი რის მომტანი არ იყო და საინტერესო არ იყო დიდად. მაშინ აი ეს თემა რომ მაინც ამოვწუროთ დღევანდელ გადაცემაში, რას რითია სპილენძი განსხვავებული, რატომ მე ვყოფილვარ ისეთ შეხვედრებზე? მე წყნარად ვიჯექი, როგორც სანამ თქვენ მიხვიდოდით სააგენტოში, ვთქვათ ანციდის ხელმძღვანელობის დროს სპეციალისტებს შორის იყო დავა მაშინაც, ეხლაც არის სპილენძი თუ ესა მოჭიქული კრამიტი თუ ლორფინი თუ აი ესეთ თემებზეა სულ დავა. ხელოვნებაცოდნეები გედავებიან ძირითადად
თქვენ არქიტექტორ რესტავრატორებს, მშენებლებს და აი რა მინუს პლუსები აქვს ლორფინის გამოყენებას და სპილენძი რით არის კარგი, რას ერჩიან ისინი, აი ეს რომ აგიხსნათ, ეს მაინც რომ ამოვწუროთ დღეს. ეს რა თქმა უნდა აქტუალური თემა იყო ძველადაც და ახლა არატეხი ლამაზი ხო ხმაური მარტო ანუ ხმაური ხო ხო ყოველთვის იყო ამაზე ლაპარაკი რომ თუ ნუკით გადავხუროთ თუ არ გადავხუროთ თუ ეს ლორფინი ან კრამიტი ვიხმაროთ გადასახუროთ ყოველთვის იყო ოღონდ ბატონო ერთხელ ჩაგეჭრებით და მე გავჩუმდები ბუნებრივია დავადაკამეთ შეიძლება იყო დიდხანს და ყოველთვის მარა მე რაღაცა არ მახსოვს რომ აქამდე პოლიტიკურ ჭრილში გადაიყვანათ ეს საკითხები. ხო, ეხლა აპოლიტიკურებენ ყველაფერს, თორე სპეციალისტებს შორის ძალიან ჯანსაღია, როცა დავადაკამათ. რა თქმა უნდა, ჯანსაღი კრიტიკა ყოველთვის მისაღებია, ნეტა ჯანსაღი კრიტიკა იყოს. ტიმოთე სუბანი რითი იყო გადახურული და რა გააკეთეთ თქვენ? თქვენ კარგად ბრძანეთ რა უპირატესობა აქვს ესე იგი არა იმას სპილენს და რა უპირატესობა აქვს იმას თქვა დაუშვათ ლორფინს ან კრამიტს ხო? დიახ. საქმე იმაშია რომ აუთენტიკურ როცა აუთენტიკურობაზე ვლაპარაკობთ წარმოუდგება ყველას აუთენტიკურ მასალად ლორფინი ან კრამიტი. აქვე ვთქვათ ლორფინი რა არის ქვის? ლორფინი არის უზარმაზარი ფილა, წარმოიდგინეთ. ამ მაგიდაზე უფრო დიდი ფილა, ძირითადად ბაზალტის, ძირითადად ბაზალტის მუშავდება მაგ იმის ლორფინისათვის. რომელიც ერთმანეთში ჭდობით არის დაწყობილი, ისე რომ ჭდობა იმგვარად არის გაკეთებული, რომ წყალი არ ჩავიდეს. მაგრამ ჭდობა იმგვარად არის, რომ წყალი არ ჩავა. მაგრამ თვითონ მასალა ისეთი რომელშიც წყალი ჩადის. რადგან მას გააჩნია მიკრობზარები. ჟამთაცვლის გამო, ბატონო? ჟამთაცვლის გამო უჩდება ეს. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყინვა, შემდეგ გალხობა, ყინვა, მრავალგზის, ეს ყველაფერი ზემოქმედებს ამ ისლამს. აბა რატო უკეთებდნენ ჩვენი წინაპრები? ხო, მასალა არ იყო. თუ იყო ძვირი იყო. ძვირი იყო, თორე როგორ არ ხმარობდნენ? სპილენსაც ხმარობდნენ. აი მე გეტყვით მაგალითად. იმიტომ თქვი მე რომ აუთენტიკური მასალაო. წარმოუდგებათ ამ ყველას ლორფინი და კრამიტი დაუშვათ. და შეიძლება აგურიც იყოს. მაგრამ და ტექნოლოგია გამოკვლეულია ლორფინით გადახურვის. როგორ აგებდნენ? როგორ არა? ვიცით ანუ. კი. ეხლა ნახეთ აუთენტიკური არის თუ არა სპილენსი? აუთენტიკური რა არის? თუ იყენებდნენ იმ დროისათვის, არა? ეს არის რომელი დრო? ეს აზრიდებს. დიახ. დაუშვათ მე-11 საუკუნეში იყენებდნენ თუ არა იმას, რა ქვია, ლორფინს? დიახ. თუ იყენებდნენ ეს აუთენტიკურია. კრამიტს იყენებდნენ აუთენტიკურია. სპილენსს იყენებდნენ? აუთენტიკური არის? არ ვიცი. არა, თუ იმ დროს იყენებდნენ, მაშინ აუთენტიკურია, ხო? და არის ესეთი შემთხვევები. რა თქმა უნდა. მაგალითად, ტყვიას იყენებდნენ. რა მარტივია, კაცო? გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებაში პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ეახლა იმპერატორს იმისათვის, რომ ათონის ივერიონში ჩადიოდა წყალი და ღვთისმშობლის ხატი, ღვთისმშობლის ხატი ზიანდებოდა. პირდაპირ ეუბნება იმპერატორს, რომ აი თქვენ ღვთისმშობელს ლოცულობთ და
თქვენი მფარველია დედა ღვთისა. წყალი ჩამოდის და იღუპება მისი ხატება. და გთხოვთ რომ ტყვია მოგცეთ, რომ დავხუროთ. მაშინვე გასაბრძანება სხვათა შორის. მარტივი ესე გიორგი მთაძე, გიორგი მცირეს, მცირის გიორგი მთაწმინდელის ცხოვრება, ხო ცნობილი ნაწარმოები. დიახ. მაშინვე გასაბრძანება, მაშინვე მისცა ტყვია და მანაც რასაკვირველი არ დააყოვნა და სიხარულით გვამცნობს რომ აი ყველანი ხედავთ როგორი მშვენიერია, მშვენივრად დავხურეთ და როგორი საიმედოა ახლა ამის შემდეგ ტაძარი და მხატვრობა აღარ დაზიანდებაო. პირდაპირ ამბობს ამას ახლა ეს რა მე აქ არ წამომიღია თორე წავიკითხავდი იმ პასაჟსაც. უბრალოდ ესე იგი თუ ავთენტიკურობაზე მიდგება საქმეა რა, არც მეტალების სახურავებია, ესე იგი უცხო ჩვენთვის, ხო? არ არის უცხო. გელათი. გელათი ბატონო გადახურული იყო სპილენძით. რომა საუკუნეში. ეს არის აი რუსიელჩები იყვნენ ჩამოსულები მე-16 საუკუნეში და აი მაშინ მათ აქვთ აღწერილობა პირდაპირ რომ გელათი გადახურული არის თუნუქი თუ იქ ორჭოფები ტყვია თუ თუნუქია თუ რკინა გამიგეთ მაგრამ მეტალი როა ეს ეჭვარეშია ეჭვარეშია მეტალი როა ნამდვილად ახლა იქ ვერ გასინდეს ალბათ აი ცერულობი წყაროში მითებული არის რომ მეტალი ანუ სხვა სხვა პერიოდში სხვა სხვა მასალით იყო გადახურული გადახურული გელათი გელათი იყო ყავრით გადახურული გამოხარშული სულ აი ეს რა ქვია უკვე ფოტოგრაფია არსებობდა ერმაკოს აქვს ის სურათები გადაღებული როცა ყავრითა იმის მერე სპილე იმითია გადახურული რა ქვია მეტალით საკმაოდ სქელი მეტალით და ესე იცვლებოდა დროთა განმავლობაში ყველაზე მეტად ზიანდებოდა ყოველთვის სახურავები მეტად ზიანდებოდა როგორ იცვლებოდა ეს არ იყო მუდმივად ერთი და იგივე თუმცა საბედნიეროდ ჩვენ აი მაგალითად ოშტზე და ბევრ მასზე რა ქვია ტაოს ძეგლებზე განსაკუთრებით შემორჩენილი არის აი კრამიტის ეს რა ქვია სახურავები მე-11 საუკუნეში მაგრამ დაზიანებული რასაკვირველია როდის დაზიანდა ჩვენ ეგ არ ვიცით მაგრამ ის მე-12 საუკუნისა კი ბატონო ხო მაგრამ ტექნოლოგია აღარ ვიცით როგორ აკეთებდნენ და ეს წყვეტა არის და ცოდნა არ არის ჩვენამდე მოსული დიახ დიახ ეხლა რა შეიძლება რომელი უკეთესია ამაზე ხომ არის არა და რომელი უკეთესია ეს თარეშია და არავინ არ დავობს იმაზე რომ დაახლოებით ხუთი წუთი დაგრჩა დაახლოებით დიახ მაშინ დავდა ესთეტიკურად რა თქმა უნდა ლორფინი კრამიტი გაგიხარია ეხლა გელაზე რო კრამიტი იყო დაწყობილი ვის არაჩოლებრივი იყო ეს არა მე მართალია არ იყო გეომეტრია დაცული მაგრამ თავისთავად ფერი ეს ყველაფერი აი ის რომელიც დაიშალა კრამიტი ეს არაჩოლებრივი ის იყო შესახედი იყო მაგრამ წყალს უშვებდა და რა დგინდოდა ის რა რისთვის გვინდოდა ის კრამიტი არა ხო და აი ესეთი ისა რა ქვია მდგომარეობა ლორფინით გადახურვის შემთხვევაშიც აი მე წამოვიღე აქედან აქ მოიტანე პლატონ იოსელიანის წიგნი აღწერა თბილისის სიძველეთა რომელიც გამოიცა მადლობა დიდი მადლობა მათ გამომცემლებს ბატონ დიმიტრი თუმანიშვილის ირინე ჭოღოშვილს იუზა ხოცკივაძეს რომ ეს რუსულიდან ქართულად თარგმნეს ბატონო ტარიელ, მე ვფიქრობ, რომ ვეღარ მოვასწრებთ ამონარიდის საკითხვას და უბრალოდ ხო, მე გეტყვით რას ამბობთ. ბუდის უხდი მკითხავს მაპატეთ მაყურებელს და მსმენელს, რომ ესე მოხდა დღევანდელი გადაცემა არ იყო ესე ჩაფიქრებული, მაგრამ ქალბატონო ნინო, თქვენი ძირმე, თუ შეიძლება ერთი წყარებია. წუთ ნახევარი დაგვრჩა. კი ბატონო. ეს რას ამბობს ეს ბატონ იოსელიანი, რომ ალგეთის იმითი არის გადახურული თბილისის სიონიო. ალგეთის ბაზალტით არის გადახურული სვეტი ცხოველიო. სვეტი ცხოველიო ერეკლეს მეფობაში სამჯერ გადაიხადაო, სამჯერ. ესე იგი ყოველ 8-10 წელიწადში გადახადეს სვეტი ცხოველს, გადააწყვეს თელსახურავი. დიახ. და
ამ 8 წლის შემდეგ კიდევ ჩაუშოცვალი, კიდევ გადახადეს, კიდევ გაუშოცვალი, კიდე გადახადეს. Და ჩემ მე ისე ნიკო ზაზუნიშვილი და მე ვეხმარებოდით ვახტანგ ცინცაძეს, ჩვენ დროშიც გადაიხადა, ჩადიოდა წყალი და გადავაწყეთ ჩვენ დროშიც. ეხლა რა მდგომარეობა არ ვიცი. ისე ლორფინით არის, სვეტი. ლორფინით არის, დიახ. მე არ ვამბობ ეხლა რომ ყველაფერი გადა ისა რა ქვია დაიფაროს იმითი რა ქვია სპილენზით. სპილენზით, რადგან სპილენზი ძალიან უახლოვდება ეს რა ქვია ლორფინს თავისი ეს მომწვანო ფერი და ის ხო და მაგრამ სადაც ფრესკებიანი მხატვრობა, სადაც აშკარად ვიცით რომ დაზიანდება ისა და პლატონიოს ელიანი გულის ტკივილით ამბობს რომ ისა აქვს მასო რა ქვია ისეთი კაპილარები აქვსო ამ ქვებსაო რომ არიჭერს ესაო და შენატრის მაგალითად ჯრუჭს რომ იქ გადაიხურა სპილენძი და ასე შემდეგ. დასრულდა გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ბატონტარილა აუცილებლად მეორედ უნდა მოგზანდეთ ჩვენთან ვიტრუვიუსი უნდა წარვადგინოთ ეს წიგნი და ნარიყალას როგორი მეთოდით აღადგენთ ამაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. გადაცემა მემკვიდრეობა დასასრულს მივახლოვდა, მე კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშს, რომ დღევანდელი გადაცემა არ გამოვიდა ისეთი კარგი, როგორიც მე და ბატონ ტარიელს ჰქონდა ჩაფიქრებული, მაგრამ გამოვასწორებთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმარი გახლდათ საქართველოს დამსახურებული არქიტექტორ-რესტავრატორი ბატონი ტარიელ კიპაროიძე. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, კარგად ჩანდებოდით.